Sağam şudobisa telekompaniya Borjomis pirdapir etershi adghis kronika akhal ambebs me Maria Mamastarashvili gagatsnobt. Dgeondel gamoshvebashi tkven nakhavt. Sopel Vardginechi zaghlebshi tsopis shemtkhova dafiksirda. Borjomshi khidebis reabilitatsia iqeba. Ხვალდან ბორჯომში სამი ახალი ხიდის რეაბილიტაცია დაიწყება. სილამაზის, ეგრეთ წოდებული მტრედის ხიდისა და ახალი უბნის ქალაქთან დამაკავშირებელი ხიდების რეაბილიტაცია 50.000 ლარი დაჯდება. სამუშაოები სავარაუდოდ 6 ივნის დასრულდება, აღნიშნულ ხიდებზე ხვალიდან მოძრაობა შეიზღუდება. Borjomshi infrastrukturuli proyektebis ganxortsileba gzeldeba. Dagegmilia khalakshi arsebuli sami khidis reabilitatsia. Samushaoebi, romlebits Silamazis khidis, egrets tsodebuli Mtredis khidisa da akhali ubani khalakis monaqvetis damakavshirebeli khidebis reabilitatsias gulisxmobs khval daiqeba. Borjomshi sezoni sakurorto iqeba da amitom zhan gavaktivordi chven infrastrukturuli proyektebis gaketebashi. Klimatis gvadzlobs sami sashualebas. Ert-erti aseti proyektebia sami khidis reabilitatsia. Es khidebia ესხეთის ქუჩიდან რობაქიძის ქუჩაზე გადასასვლელი ფეხით სავალი ხიდი, აგას მოყვება ეგრეთ წოდებული მტრედის ხიდი და ბოლოს სილამაზის ხიდი. უახლოეს პერიოდში უბრალოდ ხვალიდან დაიკეტება რობაქიძის ქუჩაზე ესხეთის ქუჩიდან გადასასვლელი ხიდის ფეხით სავალი, აგას მოყვება მტრედის ხიდი და მოყვება როგორც გითხარით სილამაზის ხიდი და ამიტომ ბორჯომლებს და ბორჯომის სტუმრებს დისკომფორტი შეექმნათ ეს და დიდ ბოდიში უხდით. Sami khidis reabilitatsiisatvis Borjomis munitsipalitetis gamgeobam 50.000 lari gamoqo. Rogorc gamgeobashi ganatskhades egret tsodebum tredisa da akhalubantan damakavshirebel khidebze pekhit savali natsili polimeruli masalit sheitsleba. Rats shekheba Silamazis khits ak pirvel etapze egret tsodebuli deformatsiuli nakeri gaketeba da saavtomobilo gzis shesasvlelebshi kvapenili moiqoba. Pavirchiat khis polimeruli shemtsveli masala romelis uke tslebis garantias gvazlebs ro tslebis gamavlobashi ar moxteba misi gapucheba. Ora vitsit ro es mestan ari dakavshirebul khekhshi rad gamodis tsqobidan da zalyan tsud mdgomareobebi gvaqs khidebze da im proyektchi martsa innovatsiuri momentia da fikrobt ro gamogviva zalyan kargi khidebis reabilitatsiis dasruleba 6 ivnisi gegmeba Sopel Vardginechi zaghlebis mier adamianis da tskhovelebis dakmenis fakti dafiksirda. Laboratoriulat sopis shemtkhova ukve dadasturebulia. Sopelshi zaghlebis didi natsili likvidirebulia. Preventsiuli ghonisiebebis miznit chatarda vaktsinatsia da satskhovrebeli sakhlebis dezinfektsia. Ერთმა ძაღლმა სოფელ ვარდგინერჩი ერთი ადამიანი და რამდენიმე ძაღლი დაკბინა. შემთხვევა სოფელში ერთი კვირის წინ მოხდა. ლაბორატორიულმა კვლევამ ცოფი დაადასტურა. ფაქტიურად ერთ მაზამა დაკვნა რამდენიმე სოფელში დაახლოებით 7-8 ძაღლი. ეჭვი აღვიღეთ რომ ეს სავარაუდოდ იყო დაავადება სოფი. ჩვენ აღვიღეთ პათოლოგიური მასალა, გადავიტანეთ ლაბორატორიაში თბილისში, ვაშლიჯვრის სოფლის მეურნეობის ლაბორატორიაში და დადგინდა დადასტურდა სოფი. იმის შეშით რომ სოფელში სოფი მასიურად არ გავრცელებულიყო, ვარდგინეთში ძაღლების უმეტესობის ლიკვიდაცია მოხდა. ჩემი ძაღლი დაკბინა ჩემთან ერთად ამ ცოფიანმა ძაღმა და ის შედეგადაც თვითონ ვეტერინარმა მითხრა რომ უნდა ლიკვიდაცია გაუკეთო შენ თვითონო. რომ საშიშროება იყო რომ გამოამჟღავნებდა აუცილებლად და ეგ მასეც მოვიქეც. რომელიც დაკბენილიყო ძაღლი არც ერთი აღარ არის ცოცხალი. სოფელში პრევენციული ღონისძიებების გატარება ცოფის დადასტურებისთანავე დაიწყო. ამ დროისთვის ვარდგინეთსა და რველში 358 სული შინაური ცხოველი და ფრინველია აცრილი. ასევე მოხდა დეზინფექცია ოჯახებში. 3 კილომეტრის რადიუსში მოხდა ყველა ცხოველის, აბსოლუტურად ყველა ცხოველის ვაქცინაცია. ყველა ფერსო უცხრეს რა საქონელსაც ცხოველებს. ამ ძაღლებთან ადამიანები ხო იყვნენ კონტაქტში და ცხოველები? ყველას გაუგეთეს ის. ყველას გაუგეთეს ინფექციას. ოჯახში გაუგეთეს, სადაც ეგ ძაღლი იყო. პრევენციული ღონისძიებების გატარების დროს ძაღლმა სურსათის უვნებლობის ეროვნული სააგენტოს თანამშრომელიც დაკბინა. ახლა აღნიშნული ცხოველი კვლავ ოჯახში რჩება და დაკვირვების ქვეშ იმყოფება. ერთი ორი ძაღლი კიდე ცოცხალი, ერთმა ძაღლმა სამწუხაროდ მეც დამკვინა და დაყენებული ყავს. ეს ძაღლი დამული ყავს და დაყენებული ყავს ზედამხედველების ქვეშ და ყოველდღე ვაკონტროლებთ. სოფელში ცოფის გავრცელების რამდენიმე ვერსიაზე საუბრობენ. სავარაუდოდ გარეულმა ცხოველებმა შემოიტანეს ეს დაავადება.
სავარაუდოდ კი სავარაუდოდ გველმა ანტურა კულტურები არიან ბევრი მომრავლებელი სატარებელზე გადმოცონ ხომე ავატყობ ზაღლეს აი ბორჯომიდან გამოაყოლებენ ვისაც აღარ უნდა ზაღლი უკვე და უარგისია უჯახისთვის გამოცოდა გარი ხო ჩასვენ მატარებელში და ვიღაცა ამოტყობი ზაღლი გამოუშვა გადმოაგდეს აქ და იქიდან წავიდა მე ამოტყობობა ძალიან ბევრია კი რომლებიც გვაწუხებენ არავინ არ გვეხმარება ამ საკითხში რამდენიმე განცხადება გამგეობაში შევიტანეთ ხო და რა ვიცი შეგვიდნე რომ უნდა გაეკეთებინათ ეს საქმე პარტგინეთში ამბობენ რომ სოფელში უპატრონო ზაღლების რიცხვის ზრდასთან ერთად დაავადების გავრცელების რისკიც იზრდება. ამ დროისთვის ანტირაბიულ მკურნალობას დაავადებულ ზაღლთან კონტაქტში მყოფი 4 ადამიანი გადის. სისხლიანი გარჩევა სოფელ ფლავისმანში ერთი გარდაცვლილი და ერთი დაჭრილი. გრუნკერდის არეში დანით მიყენებული ჭრილობის შედეგად გარდაცვლილია 40 წლის გელა გიუნაშვილი. მისი ძმა ბადრი გიუნაშვილი კი საავადმყოფოშია გადაყვანილი. ძმები თანასოფლელმა წუხელ გვიან ღამით დაჭრა. მკვლელობაში ეჭვმიტანილი სამართალდამცველებმა ცხელ კვალზე დააკავეს. სოფელ ფლავისმანში შემთხვევის ადგილს სისხლის კვალი ამდრომდე ეტყობა. წუხელ გვიან ღამით თანასოფლელებს შორის დაწყებული გარჩევა ტყვიავის ტერიტორიული ორგანოს ყოფილი რწმუნებულის 40 წლის გელა გიუნაშვილისთვის საბედისწერო აღმოჩნდა. ის გულმკერდის არეში დანით მიყენებული ჭრილობის შედეგად ადგილზე გარდაიცვალა. ძიმეთ დაჭრილია მისი ძმა, რომელიც ამდრომდე გორის სამხედრო ჰოსპიტალშია მოთავსებული. ძმები გიუნაშვილები თანასოფლელმა და მათი ოჯახის ახლონათესავმა 35 წლის მამაკაცმა დაჭრა. ვიცი რომ შინაურები არიან, ათისავები არიან, აი ნათლიები არიან. წუხელ მომხდარა როგორც ამბობენ 1-9 საათისთვისო. დილი ძალიან დიდი უბედურება გავიგეთ რომ აი ეს ამბავი მოხდა. ერთმანეთს ძალიან კარგი მეგობრები იყვნენ. კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ყოველთვის ჩვენმეტი აფერი არც. რა მოხდა სოფელში ახლა ყველა ამაზე საუბრობს, თუმცა ადგილობრივებისთვის ჯერ კიდევ უცნობია რატომ გაიმეტა ძმები გიუნაშვილები თანასოფლელმა და ნათესავმა სასიკვდილოდ. მომხდარის შესახებ საუბარი არ სურთ გარდაცვლილის ოჯახის წევრებს. მკვლელობაში ბრალდებულის ოჯახმა კი სოფელი მომხდარიდან რამოდენიმე საათში დატოვა. არავინ არ იცის, არავინ არ იცის. სოფელში იქით, მაგრამ სადა დაზე არავინ არ იცის. არ ვიცით, ვერ გავიგე, ღამე იყო და სამართალდამცველებმა ბრალდებული დანაშაულის ჩადენიდან 1 საათში სოფელ ფლავის მიმდებარე ტერიტორიაზე დააკავეს. დაკავებული საცხოვრებელი სახლის ჩხრეკისას დანაშაულის ჩადენის იარაღი დანა ნივთმტკიცება დამოიღეს. ბრალდებული დანაშაულს აღიარებს, გამოძიება განზრახ მკვლელობის ფაქტზე მიმდინარეობს. დავაკავეთ ერთი პირი, რომელმაც თანასოფლელებს ურთიერთშელაპარაკებისას ცივი იარაღით სასიკვდილო ჭრილობები მიაყენა გუნკერდის არეში და შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. ერთ-ერთი დაჭრილი შემთხვევის ადგილზე გარდაიცვალა, ხოლო მეორე პირს სასწრაფო გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა. მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურია. დაკავებულს 7-დან 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. მომხდართან დაკავშირებით გამოძიებას ტყვიავის პოლიცია აწარმოებს. აბასთუმნის რეაბილიტაციისთვის 8 მილიონი დოლარი დაიხარჯება. რეგიონის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კურორტზე აღდგენითი სამუშაოებისთვის თანხა მსოფლიო ბანკმა გამოყო. პროექტი 2016 წლიდან დაიწყება, მანამდე კი ადგილობრივები არაერთ პრობლემაზე საუბრობენ. ყოფრიდან გამოსული კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მქონე საცხოვრებელი სახლები, დაუკანონებელი ტერიტორიები, დაბინძურებული სასმელი წყალი, მოშლილი საკანალიზაციო სისტემა. ეს აბასთუმნის დღევანდელი სახეა. სამცხე-ჯავახეთის ერთ-ერთ მნიშვნელოვან კურორტზე მოუწესრიგებელ ინფრასტრუქტურასთან ერთად ადგილობრივები კიდევ არაერთ პრობლემაზე საუბრობენ. წლებია მოსახლეობას მძიმე პირობებში უწევს ცხოვრება. შესაბამისად აქ ტურისტის მოზიდვა და დაინტერესება საკუთარი ძალისხმევით უხდებათ. იმისთვის რომ მოსახლეობა დაცული იყოს და დამსვენებელთათვის აბასთუმანი სიძულად გამოიყურებოდეს, ხელისუფლებამ კურორტის კეთილმოწყობაზე უნდა იზრუნოს, ამბობენ ადგილობრივები. ჩაიდოს ინვესტიცია და მცირედი მაინც, რომ ცოტა ხალხმა იგზნა შეღავათი თავიანთ თავი. საცხოვრებელი სახლები კატასტროფულ მდგომარეობაშია. დალირე ზო 4 მაცხოვრებელი ვართ, თავზე გვენგრევა, ის თან ისტერიული ძეგლია. და ისე დღეშია, რომ არ ვიცი. ცოტა უნდა შელამაზდეს ეს ყველაფერი, რომ თავს მაინც მიმზიდველი გახდეს თვალისთვის. დაუმატაინა სესხი, ამ სესხი დაიწყეს აშენება. მაგრამ ერთი დიდი პრობლემაა, რომ მიტაცებული მიწები გვაქვს უკვე აბასთუმანში 97-დან 99 წლიდან. კანონს უშვებენ, მაგრამ ჩვენამდე ეს კანონი არ მოდის.
ძალიან ვთხოვ, რომ მაგით მთავრობა იქნება თუ დაინტერესდეს და დაუკანონოს ხალხს, რომ იწარო ფრთები გაგვეშალოს, იმიტომ რომ მცირე ბიზნესიდან ამოვა თანხა, ამოვა და შევა ბიუჯეტში. აბასმანი უნდა მიხედოს, რიმონტია საჭირო, რაც კაი ადგილებია გაყიდეს. ერთი კლუბი არ არის, ერთი რომ ბავშვებმა ან ითამაშონ რაღაცა, არაფერი არ არის. საბილიარდო სუბელა სახლებში წაიღეს. ათეული წლების შემდეგ აბასთუმნის რეაბილიტაციისთვის თანხა მსოფლიო ბანკმა გამოყო. კურორტის განვითარების გეგმა $8 მილიონით შესრულდება, რომლის მიხედვითაც ინფრასტრუქტურული სამუშაოები 2016 წლიდან უნდა დაიწყოს. მიმდინარე წელს კი მხოლოდ პროექტები მომზადდება. სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი მეცხრიარხთან განმარტავს, რომ რეაბილიტაციის ფარგლებში აბასთუმნის ურბანული აღდგენა, წყალმომარაგების, საკანალიზაციო და საგზაო სისტემის მოწესრიგება, ასევე საბაგირო ხაზისა და ობსერვატორიის კეთილმოწყობაა დაგეგმილი. საპროექტო სამუშაოები არის სკრუპულოზულად გასაკეთებელი, იმიტომ რომ ვალდებულებები, რაც აქ აღებული სახელმწიფოს მსოფლიო ბანკისთან მიმართებაში, მოსახლეობასთან მიმართებაში, როგორც სხვა პროექტები, უფრო უნდა იყოს დეტალურად აღწერილი, კრიტიკულად შეფასებული, რომ რაიმე ექსპლუატაციის დროს რაიმე შემდგომ ნაკლებობებმა თავი არიჩინოს. აბასთუმნის განვითარების გეგმასთან დაკავშირებით პრეტენზია ჰქონდა ობსერვატორიის თანამშრომელსა და ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრ სოთარ კვარაცხელიას. ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი ამბობს, რომ რეაბილიტაციის პირვანდელ გეგმაში ასტროფიზიკური ობსერვატორიის კეთილმოწყობა გათვალისწინებული არ იყო. ამიტომ აღნიშნული საკითხის გასათვალისწინებლად კვარაცხელია კოლეგებთან ერთად პროექტის ავტორებს რამდენჯერმე შეხვდა. საბოლოოდ ობსერვატორიის მოწესრიგებისთვის გარკვეული თანხა გამოიღო, თუმცა დეპუტატი ზუსტ ციფრს ვერ ასახელებს. სამცხე-ჯავახეთის გუბერნატორი კი ამბობს, რომ ობიექტის რეაბილიტაციისთვის $2 მილიონი დაიხარჯება. ჩვენი დაინტერესება იყო ობსერვატორიას მიერთებული, ანუ თუ ტურიზმზე ლაპარაკობ, აბასთუმნის ტურიზმი ობსერვატორია ფაქტიურად. ხოდა ობსერვატორიაზე გამოყოფილი არაფერი არ იყო, თორე პირველ მსვლაზე მოგვიმატეს სადღაც 3-4 მილიონი. შემდეგ გვითხრეს, რომ აბასთუმნის განვითარების გეგმა არის 37 მილიონი და აქედან 7 მილიონია თქვენიო. რა კონკრეტული სამუშაოები ჩატარდება ადიგენის მუნიციპალიტეტის ერთადერთ კურორტზე, ადგილობრივ თვითმმართველობაში ვერ საუბრობენ. მათი თქმით, ამ ეტაპზე გეგმა დასაზუსტებელია, თანხის შესახებ კი გუბერნატორისგან განსხვავებით ინფორმაციას არ ფლობენ. რაღაც თანხა ნამდვილად არის გათვალისწინებული, ველოდებით შემდგომ ნაბიჯებს კონკრეტულად რა, როგორ წარიმართება, ამაზე დეტალური ინფორმაცია არ მაქვს. ეგ ძალიან მტკივნეულია მთლიანად ჩვენი რაიონისთვის და მთლიანად აბასთუმნისათვის. ფიქრობთ, რომ მიმდინარეობს მასზე მუშაობა ჩემი ინფორმაციით და იქნება უახლოეს მომავალში. მსოფლიო ბანკისა და ფინანსთა სამინისტროს ერთობლივი პროექტის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის რეგიონისთვის სულ $30 მილიონია გამოყოფილი, მათგან $8 მილიონი აბასთუმნის რეაბილიტაციას მოხმარდება. დანარჩენი თანხა კი სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ინფრასტრუქტურულ პროექტებზე დაიხარჯება. რეგიონის გუბერნიაში ამბობენ, რომ აღნიშნული თანხა აბასთუმნის სრული რეაბილიტაციისთვის საკმარისი მაინც არ არის და ამ ეტაპზე ადგილობრივებს პირველადი პრობლემები მოუგვარდებათ. როგორია სახელმწიფოს ნარკოპოლიტიკა და საჭიროებს თუ არა ნარკოტიკებთან ბრძოლის წინააღმდეგ სახელმწიფო სტრატეგია ძირეულ ცვლილებებს? საქართველოს პარლამენტში სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლში შესატანი ცვლილებების საკომიტეტო განხილვა მიმდინარეობს. კანონპროექტი ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებით გარკვეულ შეღავათებს აწესებს. შემცირებულია სასჯელის ზედა ზღვარი 11-დან 6 წლამდე. 263 მუხლის ახალ რედაქციას აპროტესტებენ არასამთავრობო ორგანიზაციები. მათი განცხადებით, ნარკომანია დაავადებაა და წამალ დამოკიდებულს დასჯის ნაცვლად მკურნალობა სჭირდება. ეს ვცხოვრობდი 4 წელიწადი და პრინციპში ჩემი წამალ დამოკიდებულება და ამ პრობლემასთან შეჯახება დაიწყო იქ. 8 წელი წამალ დამოკიდებულების შემდეგ თემა უკვე 3 წელია ნარკოტიკურ საშუალებებს აღმოიხმარს. ის ამბობს, რომ გამოჯანმრთელება ოჯახის წევრებისა და მეგობრების გვერდში დგომით შეძლო. კარგად ხვდები და ვიცი განსხვავება დამოკიდებულება შორის, როგორც საზოგადოების მხრიდან, ისე სახელმწიფოს მხრიდან ამ ადამიანების და ამ პრობლემის მიმართ. მე რომ შევძელი თავის დანებება და ამ პრობლემასთან გამკლავე, მოდი ისე ვთქვა, ანგელოზე არ ვარ, მაგრამ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ დამოკიდებული ნამდვილად არ ვარ არც ერთ ნივთიერებაზე. ამის ჩემი გამოჯანმრთელებაში ოდნავი დამსახურებაც კი არ მეუძღვის სახელმწიფოს. ეს ოთახი უფრო არის
ესე ქვია ქალბატონებისთვის, ანუ ხელსაქმის შესასწავლად და ნუ აქ ხდება ჩვენ კერავთ, ვაკეთებთ მძივებს და ასე შემდეგ. ვისაც სურვილი აქვს მოდიან და აი კაც ერთ-ერთი ჩვენი ხშირი სტუმარია. სახელმწიფოს ძალიან ბევრი პრობლემა შეუქმნია ჩემთვის ამის გულისთვის და მაგიტო ვიწახი, რომ მე მესმის იმ ხალხის, ვინც ხა იქ არიან და არ შეიძლება ქრონიკული ავადმყოფი იყოს ციხეში. ეკატერინე დვალაძე სარეაბილიტაციო პროექტის ბენეფიციარია. ის არასამთავრობო ორგანიზაციაში რეაბილიტაციის პროცესს სპეციალურად ქალებისთვის განკუთვნილ ხელოვნების თერაპიით გადის. თემოს მსგავსად ისიც სახელმწიფოს მხრიდან არასათანადო დახმარებაზე საუბრობს. არანაირი დახმარება, ერთ-ერთი რიცი დახმარება, ეს არის მეტადონის ჩანაცვლებითი პროგრამები, რო არის. როგორც ის სახელმწიფო არა? ის ის სხვა სახელმწიფო არა. და ყველასთვის ხელმისაწვდომი არ არის იმ თანხის გადახდა. და ჩემი აზრით ერთ-ერთი გამოსავალი არის ეს, რომ უნდა იყოს იძულებითი მკურნალობა. штрафი ძალიან ძნელია ნარკოტიკის მოხმარებელმა, штрафი გადაიხადოს, ისევ კიდე კრიმინალისკენ უბიძგებ, რომ საიდან უნდა მოიტანოს ის თანხა. რა თქმა უნდა, ცუდია ნარკოტიკების მოხმარება, დამღუპველია. მე მგონი, ჯობია რომ ყურადღება გაამახვილონ პრევენციაზე, სიმართლის ლაპარაკზე, არ შეეშინდეს ხალხს იმის ლაპარაკი, რა ცუდი მოუტანა ნარკოტიკების მოხმარება. თუ ეს იქნება, დასჯადი ვერავინ ლაპარაკებს, ამ როგორც კი ეს გახდება, არა დასჯადი, ბევრი ხალხი ამოიღებს ხმა. თუ ადამიანს დაეხმარები, რაღაცით შეუცვლი მას და დამოკიდებულებას შეცვლი ჯერ ისევ მის მიმართ. როცა შენ ყველა გიყურებს როგორც კრიმინალს, ძალავნებურად შენ ხდები, ალბათ ბოროტდები, ალბათ ხდები, ხო, ისეთი რომ აი, ნუ ეგეთი ვარ მაინც. ნარკოტიკების მომხმარებლების საჭირისგან გათავისუფლებას არა, მაგრამ გარკვეულ შეღავათებს ნარკოტიკურ დანაშაულთან დაკავშირებით სისხლის სამართლის კოდექსში ცვლილებები ითვალისწინებს. ახალი რედაქციის მიხედვით ნარკოტიკული საშუალების ან ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების უკანონო დამზადება, წარმოება, შეძენა, შენახვა და გადაზიდვა მათი უკანონო გასაღებისგან ემიჯნება. შესაბამისად შემცირებულია საშილის ედასხვარი. ის 11-ის ნაცვლად 6 წლით განისაზღვრება. ამ დაწესებულებაში კომპლექსური რეაბილიტაციის კურს დაახლოებით 800 ბენეფიციარი გადის. ორგანიზაციაში კარგად იციან ნარკოტიკების მომხმარებელთა ყველა პრობლემა. გიორგი ცოსელია სახელმწიფო ნარკოპოლიტიკის შესახებაც საუბრობს. საქართველოში არსებული ნარკოპოლიტიკა დღეის მდგომარეობით ხდება ყველა ლოგიკურ თუ არალოგიკურ ჩარჩოს. ინიციატივა, რომელიც შეიმუშავა საკანონმდებლო პაკეტი იუსტიციის სამინისტრომ, შინაგან საქმეთა სამინისტროსა და პროკურატურასთან ერთად, რომელიც წარმოადგენს ფასადური ცვლილებების, ვთქვათ, მცდელობას და წარმოადგენს საერთაშორისო თანამეგობრობის და განსაკუთრებით ევროკავშირის შესთავაზების შეყვანის მცდელობას, ვინაიდან აღნიშნული ინიციატივის საფუძვლები მომდინარეობს ევროკავშირთან გაფორმებული ასოცირების ხელშეკრულებიდან, რომლის პირდაპირ მოთხოვნა არის ადამიანის უფლებებზე დამყარებული ნარკოპოლიტიკის წარმოებისა ჩვენს ქვეყანაში. სოციალიზმის მოსაზრებას ნაციონალური ეთანხმებიან ადამიანის უფლებების სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში. გურამ იმრანძე სისხლის სამართლის 263 მუხში დაგეგმის ცვლილებებს წინ გადადგმულ ნაბიჯადაფაზებს, თუმცა აცხადებს, რომ ნარკოტიკებთან ბრძოლის წინააღმდეგ სახელმწიფო სტრატეგია ძირეულ რეფორმებს საჭიროებს. ფაქტია და ნათელია, რომ სახელმწიფოს მიდგომა ამ შემთხვევაში არ არის სისტემური და მხოლოდ ფრაგმენტულად ახორციელებს ცვლილებას ცვლილებისათვის და იმისთვის, რომ საშინაო თუ საერთაშორისო ასპარეზზე ვთქვათ, კონდეს არგუმენტი იმისა, რომ ის დაადგა რეალურად ლიბერალიზაციის გზას. დღეს მოქმედი კანონმდებლო ნამდვილად ვერ ჩაითვლება ლიბერალურად, მეტიც ის მხოლოდ მკაცრი კი არ არის, ის არის არაადეკვატურად, ну, გაუმართლებლად მკაცრი, იმიტომ რომ ამ დოზის სიმკაცრით, ну, ცალსახაა, რომ პრობლემას რეალურად არ ეშველება. სწორედ საქართველოს ნარკოპოლიტიკა და მასში შესატანი ცვლილებები გააპროტესტეს რამდენიმე დღის წინ პარლამენტთან შეკრებილმა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებმა. ჩემი რეპრესია, შენი რეგრესია, ამობენ რომ ამ აქციით მოქალაქეთა გააქტიურებას ურთ. ქვეყანამ ძალისხმევა უნდა მიმართოს ნარკოტიკების მომხმარებელთა მკურნალობაზე. გააფართოვოს მკურნალობის პროგრამები, მათი ინტეგრაცია. ჩვენი რესპონდენტები შენიშნებს არ იზიარებენ ხელისუფლებაში. თამარ კორზაია ამბობს, რომ სისხლის სამართლის 263 მუხში დაგეგმილი ცვლილებები ევროპულ გამოცდილებას ეფუძნება.
ეს ცვლილებები განაპირობა ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმის მეორე ეტაპზე, ასე ვთქვათ, ევროპელი ექსპერტების შემოთავაზებამ, რადგან მათი პოზიცია არის, რომ კანონი უფრო ნათელი უნდა იყოს, უფრო განჭრილი და ასევე უფრო ზუსტ კვალიფიკაციას უნდა იძლეოდეს და საქართველოს მთავრობამ გაიზიარა ეს პოზიცია. სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლში შესატანის ცვლილებების საკომიტეტო განხილვა პარლამენტში უკვე დაიწყო. ჯერ უცნობია საკანონმდებლო ორგანო კანონპროექტის საბოლოო ვარიანტს როგორი სახით მიიღებს. ბოლო მონაცემებით კი საქართველოში 55,000 ნარკომომხმარებელია და როგორც სპეციალისტები ამბობენ, რეალურად მათი რაოდენობა უფრო დიდია. გამოშვების ბოლოს კი ვნახოთ ხვალინდელი ამინდის პროგნოზი. ხვალ რომაის ბორჯომში ნაწილობრივ მზიანი და ღრუბლიანი ამინდია მოსალოდნელი. ჰაერის მინიმალური ტემპერატურა 7, მაქსიმალური კი 20 გრადუსი დაფიქსირდება. დილიდან მზიანი ამინდი იქნება, 10 საათზე ჰაერი 16 გრადუსამდე გათბება. 19 გრადუსამდე მოიმატებს თითქოს 13 საათზე. 20 გრადუსი დაფიქსირდება 16 საათზე. 16 გრადუსი იქნება 19 საათზე. 11 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა 22 საათზე. წვიმიანი ამინდებია მოსალოდნელი მომდევნო დღეებში. იწვიმებს 9 მაისს მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსი დაფიქსირდება. 14 გრადუსამდე დაიწევს სითბო 10 მაისს. 21 გრადუსი იქნება ტემპერატურა 11 მაისს. იწვიმებს და 18 გრადუსი იქნება სითბო 12 მაისს. ნალექი შეწყდება 13 მაისს ტემპერატურა 16 გრადუსი. ასეთი იყო ახალი ამბები დღეისათვის. მე გემშვიდობებით გმადლობთ ყურადღებისთვის. ნახვამდის.